ერთ ფინჯან ყავასთან ჭორაობა დარწმუნებულები ვართ, რომ ყველას გამოგიცდიათ კიდათ ეს თუ არა თქვენი ცხოვრების ნაწილია. ეს ჩვენი ყოველდღიურობის არაფორმალური კომუნიკაციური პროცესია. ის შეიძლება იყოს ინფორმაცია ან დეზინფორმაცია. ამის ფართო არეალს კი კიდევ უფრო სოციალური ქსელი ზრდის. აი მაგალითად, სულ ცოტა ხნის წინ სწორედ ამ უკანასკნელის საშუალებით გავრცელდა ფოტოები, სადაც მსახიობი გიორგი ვარდოსანიძე და მომღერალი სოფო ნიჟარაძე ერთად გამოსახულები არიან. ვითომც და ჩვეულებრივი თბილი მეგობრული ფოტოებია, მაგრამ საზოგადოებაში ეჭვი გაჩნდა, რომ აქ რაღაც უფრო მეტია. სოფო ნიჟარაძის პირადი ცხოვრება ყოველთვის გასაიდუმლოებულია, რადგან მომღერალი ამ თემასთან დაკავშირებით მედიასთან ყოველთვის სიტყვაზუნწია. პირადზე არ ვაპარაკო. კი, გიორგი არის ჩემი ძალიან დიდი ხნის მეგობარი, ჩვენ არაერთ პროექტში ყოფილართ ერთად და კიდევ ის სიახლეც არის, რომ გიორგისთან ერთად დათოდოიაშვილის ახალ სპექტაკლში დავიწყეთ მუშაობა, ესე ვთქვათ, და ძალიან მალე ის სპექტაკლიც გამოვა, მუსიკალურია. აი თუ ქართულ შოუ-ბიზნესში ხმები ზემოთხსენებული შესაძლო რომანის შესახებ დადის, ამჯერად ინფორმაცია გავრცელდა, რომ მოდელი ნინი ნებიერიძე და ბიზნესმენი თემურ უგულავა დაშორდნენ. ხომ გაგიგონიათ, ჩვევარ ჯულზე უმტკიცესიაო. დაშორების მთავარი მიზეზი კი, როგორც ამბობენ, ბიზნესმენის ახალი გატაცება გახლდა. ეს გატაცება კი არც მეტი და არც ნაკლები ქეთათო ჩარგოიანია, თუმცა არც ერთი მხარე ამაზე ღიად არ საუბრობს. გამოცემა კი, რომელმაც ეს ინფორმაცია გავრცელა, ქეთათო სამის დასადასტურებლად დაუკავშირდა და კომენტარის გაკეთებას თხოვა, რაზეც მომღერალმა ყველაფერი უარყო. Thank you.